პრინციპის ინტერპრეტაციის მეშვეობით ის ინსტიტუცია, რომელიც ახორციელებს კონსტიტუციურ კონტროლს, ახდენს შეფასებას რამდენად არის შესაბამისობაში კანონი, გამოქვედებარი აქტი, ან რაღაც რეგულაცია, რამდენად არის ის შესაბამისობაში კონსტიტუციასთან. შესაბამისად, ხდება რა, კონსტიტუციური სასამართლო, ან ნებისმიერი ინსტიტუცია, რომელიც ახორციელებს ამ კონტროლს, გარკვეულწილად ახალ ესე იგი პრობლემა რა შეიძლება იყოს, თვითონ კონსტიტუცია ხშირად არ შეიცავს კონკრეტულ დეფინიციას, კონკრეტულ დებულებებს, თუ როგორ უნდა მოწესრიგდეს ესა თუ ის უფლებება, არ შეიცავს თქვა კონკრეტულ მითითებას იმას დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოქმედა სახელმწიფო, როდესაც იგი თქვა არეგულირებს ფუნდამენტურ უფლებებს, ან იჭრება ამ უფლებებში თქვა სხვა მნიშვნელოვანი სიკეთის დაცვის მიზნით, იჭრება ამ უფლებებში და მასთანაც ზრუნავს. შესაბამისად, სასამართლო, როდესაც ახორციელებს აი ამ კონტროლს, მას უწევს ზოგადი პრინციპებიდან გამომდინარე გაიღო ზოგადი პრინციპები, გაანალიზოს ეს პრინციპები და შესაბამისად მერე გარკვეულწილად ზღვარი დაუდოს სახელმწიფოს და უთხრას, თუ სად თავდება მისი დისკრეცია უფლებების რეგულირების დროს. საუბარია უფლებებზე, კონსტიტუციური კონტროლის მქონე ინსტიტუცია სხვა ფუნქციებს გააჩნია, როგორც დასავლეთის ევროპული. თუმცა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ამიტომ ეს ყველაზე წინააღმდეგობრივი და სწორედ ამიტომ პირველ რიგში ამაზე ვაუბრებ ყველაფერს. შესაბამისად, როდესაც საქმიანობა დაკავებული სასამართლო, გარკვეულწილად მეორე იმ შემთხვევაში, როცა პრინციპები არის ზოგადი, ანუ არ არის კაფიოდ გაწერილი, მას გულისხმობდა კონსტიტუცია, როცა ამბობდა, რომ ეს ასე თუ ის უფლება უნდა იყოს გარანტირებული და დაცული, გარკვეულწილად სასამართლო პრინციპში ახალ მოცემულობას აყალიბებს, ანუ ახალ წესს ადგენს და აი აქ იწყება გარკვეული წინააღმდეგობები და გარკვეული ეს თუ კითხვები, რამდენად აქვს თუ არ აქვს და უნდა ქონდეს თუ არა უფლება სასამართლოს, რომ ესეთი რამ გააკეთოს. ამ საკითხს ცოტა მოგვიანები დავუბრუნდები, ეხლა უბრალოდ დავიწყებ თავიდან, ანუ როგორ როდიდან მოხდა და როდის მოხდა კონსტიტუციური კონტროლის ინსტიტუტი როდიდან იწყებს ჩამოყალიბებას. რა თქმა უნდა, არის გარკვეული ეს ქვეყნის შეიძლება იმის დაკავშირებით, რომ ელემენტები კონსტიტუციური კონტროლის არსებობა და
სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ეპოქაში, მათ შორის საბერძნეთსაც ასახელებენ, როდესაც იყო ასე ვთქვათ ეს ნორმი და ეს კანონი, რაღაც ისეთი ნორმა, რომელიც ეყარებოდა გარკვეულ მორალურ პრიმატებს და იყო სხვა საკანონმდებლო ეწოდებული აქტები, პროსტი სტეფიზმა ეწოდებოდა, რომელიც უნდა ყოფილიყო შესაბამისობაში ამ ამას. შესაბამისად, ნებისმიერი ისოლეტი ძველებრიდების ისტორიის შეხედულება იყო ასეთი, რომ თვითონ კანონს ადამიანები არ ქმნიან, ეს კანონები არსებობს უფლებაში და შესაბამისად ნებისმიერი ისეთი რეგულაცია, რომელიც ადამიანის მიერ არის შექმნილი, შესაბამისობაში უნდა იყოს აი ამ რაღაცა უფრო მაღლა, ერთგულად მაღლა ნორმებთან. და საკმაოდ კაცრი მდგომარეობის იყო ამ შემთხვევაში, თუ აი ეს რეგულაციები არ ექნებოდა შესაბამისობაში ნორმასთან, მაშინ შეიძლება იმ ადამიანს, რომელიც პერსონალური დემოკრატიის პირობებში წამოაყენებდა ამ კანონს, ამ რეგულაციას უბრალოდ მას გარკვეული სასჯელიც კი ეკისრებოდა და შემდეგ მოსამართლეებსაც მაშინ ჰქონდა თვალდებულება, რომ გამოიყენებინათ პირველ რიგში ეს თუნახავდება გარკვეული წინააღმდეგობა არის, რაღაცა წინააღმდეგობა უნდა გადაეჭიდა. თუმცა რეალურად როცა საუბარია საუბრობთ კონსტიტუციურ კონტროლზე, კონსტიტუციური კონტროლი იბადება შეერთებულ შტატებში და ეს არის რეზისონის წინააღმდეგ ცნობილი საქმე, როდესაც საკონსტიტუციო სამართლომ უბრალოდ უზენაესმა სასამართლომ საკონსტიტუციო სახის დავა გადაწყვიტა. მნიშვნელოვანია, რომ ხაზი გაისვას ერთ გარემოებას, რომ შეერთებული შტატების კონსტიტუცია არ ითვალისწინებდა უზენაეს სასამართლოს ასეთ ფუნქციას. უზენაეს სასამართლოს ფუნქცია თვითონ ამოჭიქა კონსტიტუციიდან და ამას ისა და ისა გარკვეული პრინციპები, ეს გადაწყვეტილება გარკვეულ პრინციპებს დააფუძნა. და პრინციპები არის ამაზეც სხვა დაგვდებს. არსებობს დღეს არსებობს რამოდენიმე მოდელი, ესე უხეშად ვთქვათ, ორი მოდელი არის ამერიკული დიფუზიური მოდელი, ანუ დიფუზიური ნიშნავს, რომ სასამართლოები სხვადასხვა ინსტანციის სასამართლოებს აქვთ უფლება, რომ მიიღონ და განიხილონ კონსტიტუციური სახის არჩევები და შესაბამისად გადაწყვეტილება გამოიტანონ, ანუ ნებისმიერი ინსტანციის სასამართლოს აქვს ამის უფლება. შეთეულ სათემ შემთხვევაში ეს არის როგორც ვთქვათ ფედერალური სასამართლოები, რომელიც ფედერალურ კონსტიტუციას და მიმართებით განიხილავენ ამ საქმეს და შესაბამისად უზენაესი სასამართლო, რომელიც ასე ფედერალური სასამართლოს მაღალი ინსტანცია არის და შტატების სასამართლოებსაც დაახლოებით ისეთივე ფუნქცია აქვს, შტატების თითქმის ყველა შტატს ისეთი აქვს შტატის გარდა, რომელიც თორსტე ლუიზიანის შტატია, რომელსაც უფრო სამოქალაქო, უფრო კონტინენტური სამართლის ტრადიციების რაღაც ელემენტები აქვს ამოწარებული. ძირითადად შეიძლება ეს არის აი სისტემა, რომელიც გესაუბრები და ამ სისტემაში ვიმეორებ შტატის დონეზეც შტატის სასამართლოები განიხილავენ შტატის კონსტიტუციასთან კანონების შესაბამისობის საკითხს და ასევე შემდეგ ძალის მერე შტატის უზენაეს სასამართლოში. ევროპული მოდელი არის ეგრეთ წოდებული ცენტრალიზებული მოდელი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ არსებობს მას ასე ავსტრიულ მოდელსაც ეძახიან, ფალსკენის და სენის ავსტრიელი იყო და რომაც შექმნა ავსტრიული სასამართლო საკონსტიტუციო ინსტიტუტი. ამ მოდელის თანახმად ეს არის ცენტრალიზებულად ხდება გადაწყვეტილება, ასეთი გადაწყვეტილების მიღება და ასეთი დავების განხილვა, ეს როგორც წესი ესეთი სასამართლოები არის, მათ ეწოდებათ საკონსტიტუციო სასამართლოები, ან შეიძლება იყოს უზენაეს სასამართლო, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში პრინციპი ერთია, რომ გადაწყვეტილებები მიიღება საკონსტიტუციო საკითხის გადაწყვეტის პრეროგატივა გააჩნია მხოლოდ და მხოლოდ ერთ სასამართლო ინსტიტუტს. ქვედა ინსტანციებს არ აქვთ უფლება, რომ იმსჯელონ ამ საკითხებს. არის გარკვეულწილად შერეული მოდელებიც, როდესაც მეტნაკლებად ევროპაში, მეტესწილად თუმცა აზიაშიც, სადაც გარკვეულწილად აი ამ ორ ორი მოდელის კომბინირებაზე, კომბინირების ცდელობაც არის. ეხლა დავუბრუნდით ისევ პრინციპს, მინდა გითხრათ, რომ რა პრინციპები უნდათ საფუძვლად კონსტიტუციური კონტროლი. ხო არა, რომ კითხვა ამ ეტაპზე რა არის. გავავრცელებ მონოტონურად და შეიძლება დაგეძინოთ, ამიტომ მინდა რომ რაღაც გამოგაფხიზოთ. კითხვა არის.
არა, კარგი, მაშინ მე კითხავთ თუ ნებას მომცეთ. ვინიც იცით საერთოდ ვიგაიგეთ ამ სამართლებრივ შესახებ, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში უზომო სამართლო გამოიტანა ეს მოლოდინი ის ის წინა ის გაუგია. აი თქვენ პირველ მოაწიეთ თქვენ ხელი და თუ შეიძლება რომ ისეთ გითხრათ, რას ნიშნავს ეს და რა გადაწყვეტა სამართლომ საერთოდ, ან რასაც არ დაძრადებს დავაი. მე გვერი მეტის ამ საქმე ეს იყო ორ პარტიაში დავა ფაქტობრივად და ეს იყო უფრო პოლიტიკური დავა და სწორედ ამიტომაც კელზენმა გადაწყვიტა რომ ცენტრალიზებული დაეცა და ერთიან სასამართლო სისტემაში არ მოექცია ევროპული მოდელი და გამოეყო სასამართლო სასამართლოდან და საკონსტიტუციო სასამართლოს უბრალოდ. ვინმე დაავადებს კიდევ თას ისტორია არ მეკონა. ან სასამართლოებისად სასამართლოსად მდობა იმ დროში ძალიან დაბალი ხარისხით იყო და ამელოც განაპირობა რომ ცალკე ორგანო ჩამოყალიბებული იყო საკონსტიტუციო სასამართლო. მაგას მართალია ჩვენ კითხვა რომ გასაფასო შეუდა ეს საჩენ. რა შეიძლება მერბერი მედის რომ ეს იყო დავა უკლებამოსილებასთან დაკავშირებით, ანუ უნდა გადაეგზავნათ ეგეცოდებული მიწერილობა, რომ უნდა დამტკიცებული იყოს თანამდებობაზე. მაგრამ ეს გადაგზავნა არ მოხერხდა დროის გამო, ვერ დაიწყდა. და სწორედ ამის გამო მოიწვა. არ დაიწყდა, არსებითად არ გადაიწყდა. არ გადაეგზავნა, მოითხოვა, რომ მისი უკლებამოსილება, ასე ვთქვა, დელეგირებული ყოფილიყო და სწორედ ამიტომაც ეს სასამართლო შედგა, მაგრამ მოსამართლე აღმოჩნდა ძალიან დიდი დილემის ინაში. ანუ ერთო სასამართლო ჩადგა ისეთ პოზიციაში, რომ პრეზიდენტ შეეძლო ამაზე უარი თქვა და ეს კატეგორიულად ესე გამოთქვა, რომ თუ კი სასამართლო მიიღებს ჩემთვის სულ გადაწყვეტილებას, მე მაშინ ამას არ ავასო. ამ ის გამოიწვია სასამართლოს დოგის ხარისი დაწევებას თვითონ სასამართლოს რო ცოტა შეასრულა. კარგი, და მე მიიღო ფინალური გადაწყვეტილება, გამოვიდა ასე თქვა და პოლონსიდან და ესეთი შუალედი გადაწყვეტილება. შუალედები რა შეგამოიხატებოდა? შუალედური ან უფლება, როგორც უფლება შეინარჩუნა მოსამართლემ, ის ადამიანს რა თქმა უნდა მოსამართლეთ მას. ხო, გულისხმობ იმას, რომ ანუ ეს ორი მხარე ერთმანეთთან საერთოდ იდეა არის, არ შეკავება გაწოლმა სწორება ხელისუფლებას. კი ბატონო, იდეა განხორციელდა სწორედ ამ. კარგი, მოდი წელი მოხივიდან გამოდინენ ასპექტს ამოვიღებ, ასე თქვა, შევაჯამებ, რომ ერთ-ერთი პრინციპი, რაც დაერქვა ჯონ მარშალი, უზენაეს სამართლის თავმჯდომარე ინდივიდები, იყო სწორედ რა თქმა უნდა კონსტიტუციური პრინციპები და მათ შორის ხელისუფლების დანაწილების პრინციპი. საქმე, რომ ვის წინააღმდეგაც, ასე იგი საქმის სასახელებო თითოეულს, მედისონის წინააღმდეგ საქმე, გულისხმობდა ჯეიმს მედისონს, ადამიანს, რომელიც იმ დროს იყო სახელმწიფო ხელისუფლების რომელმაც ასევე ასრულებდა განზრა ხუარი განაცხადა აი ამ რაღაცა გადაწყვეტილების აღესრულებინა გადაწყვეტილება ამ ფლეონსურების მიმოჭებას ნაკავშირებით კონკრეტულ მოსამართლესთან ნაკავშირებით. არჩევნების შემდეგ ხდება, ნუ ამას ძელ ისტორიალი ამაზე არ არის საუბარი, მაგრამ ეს თვითონ ჯეიმს მედისონი მე თავისთავად მე ხდება თვითონ პრეზიდენტი, არის მეოთხე პრეზიდენტი არის ამერიკის შეერთებულ შტატებში. თვითონ მისი პოზიცია ყოველ შემთხვევაში არის ეს, რატო არ თვითონ საინტერესო, თავისთავად მედისონს ეკუთვნის სიტყვები და მისი მოსაზრება არის, რომ სასამართლო ხელისუფლებას უნდა ქონდეს შესაძლებლობა, რომ გარკვეულწილად განუწიოს ზედამხედველობა კანონმდებლის საქმიანობას, მის ქმედებას და ეს გამომდინარეობს ერთი მთავარი პრინციპიდან. კონსტიტუცია არის ხალხის ნების გამოხატულება. იქ გასახული პრინციპები არის ყოთა ის კონკრეტ ხალხის ხალხის მიერ დაჭერილი ხალხდაჭერილი დემოკრატიული პროცესის შედეგი. და სწორედ ხალხის აი ამ მიერ ხალხდაჭერილი კონსტიტუციური პრინციპები უნდა იყოს უზრუნველყოფილი და დაცული კანონმდებლის მიერ. თუმცა რა თქმა უნდა ამ კრიტიკას ამ შეხედულებას გარკვეული კრიტიკული ამ შეხედულებას აკავშირებს და კრიტიკული მოსწრები არსებობს და მისთან იმ დროიდანაც მოდის ეს კრიტიკა, იმ დროიდან ხდება
მათ შორის თომა ჯეფერსონის მიერ გაკრიტიკებული იყო ეს შეხედულებები, მას მიაჩნდა, რომ სასამართლო ხელისუფლებისთვის ასეთი ფუნქციის მინიჭება, ასეთი შესაძლებლობების მინიჭება, რომაც დემოკრატიულად არჩეული ლეგიტიმური საკანონმდებლო ორგანოს მიერ მიღებული კანონები ეცნოთ არაკონსტიტუციურად და გაეუქმებინათ, რომ ეს გარკვეულწილად რაღაც ოლიგარქიას მოგაგონებდა, ანუ საუბარი, რომ მოსამართლეთა საკმაოდ, ნუ არც თუ ისეთ მრავალრიცხოვანი კორპუსი, რომელიც არ არიან არჩეულები, ანუ მათ არ აქვთ ლეგიტიმური დემოკრატიული ლეგიტიმაცია, მათ აქვს შესაძლებლობა და უფლება გადახაზონ და გააუქმონ ის კანონი, რომელიც დემოკრატიულად არჩეულმა ისე და ისე პარლამენტმა საკონსტიტუციო მიიღო. შესაბამისად, აი ამ დროიდან იწყება ეს აქტიური დებატები, დღემდე მოდის და საკითხი ამ არგუმენტებს ასევე ყოველდღიურად ანტიმაჟორიტარული კრიტიკა ეწოდება, არგუმენტები, რომლებიც გულისხმობს იმას, რომ რამდენად შეუძლია კონსტიტუციური სამართლოს, ან სასამართლოს, რომელიც კონსტიტუციურ ყოველს ახორციელებს, რამდენად უნდა ქონდეს მას ესეთი უფლებამოსილება. Та როგორ ხდება თანამედროულად, ეს ვინმე აშშ-ის სტატებში მოხდა პირველად ეს ინსტიტუციონალიზაცია ამ გადაწყვეტილების, ამ უფლებამოსილების, თუმცა მე ეტაპობრივად ეს იდეა გარკვეულწილად ვითარდება უკვე ევროპაში. ევროპაში 20-იან წლებში საკონსტიტუციო სამართლობრივი ყალიბდება ავსტრიაში, ასევე ჩეხოსლოვაკიაში, საბერძნეთში და ასე შემდეგ. იქ სწორედ აი კელსენის მოდელის მიხედვით ყალიბდება სასამართლოები, ცენტრალიზებული სასამართლოები, თუმცა სანამ ეს მოხდებოდა, მანამდე რაც საინტერესო ის თქვა, ეს ტენდენციები იყო, როდესაც იგივე გერმანიაში და საფრანგეთშიც აი მოსამართლეები გერმანიაში მოსამართლეებიც კი გამოდიოდნენ და ერთი კარგი განაცხადებაც არის გერმანიაში 25 წელს არის მიღებული განაცხადება, როდესაც მოსამართლეები ამბობენ, რომ მოსამართლე ამბობდა, რომ სასამართლოს უნდა ქონდეს ასეთი უფლებამოსილება, რომ არაკონსტიტუციური კონსტიტუციის შეუსამო კანონები გამოაცხადოს არაკონსტიტუციურად. საფრანგეთში გარკვეული კონფერენციები ცხადდება ამ საკავშირებით, რომ ესეთი უფლებამოსილება იურისტებს მოსამართლეებს უნდა ქონდეს, მაგრამ ეს მოსამართლეებს ზოგადად უნდა ქონდეს, მაგრამ ეს მოსაზრება გარკვეულწილად ვერ პოულობს ხარდაჭერას თვითონ მოსამართლეებში, მოსამართლეებს ამოთ ფრთხილად ეკიდებიან ამ საკითხს და ამას რამოდენიმე ახსნა გააჩნია. სწორედ საინტერესო არის იმის გაანალიზება, რატო მოხდა, რატო განვითარდა სწორედ იმ ფორმით კონსტიტუციური კონტროლის ინსტიტუტები ევროპაში, როგორც განვითარდა და თქვა არ მოხდა ინკორპორირება ან გადმოტანა ამერიკული მოდელის ევროპაში. ნაწილობრივ ამას უკავშირებენ, რა თქმა უნდა, პოზიტივს. პრინციპში საინტერესო ისაა ის, რომ საფრანგეთის რევოლუციიდან დაწყებული ხაზგასმით ხდება, ასე ვთქვათ, სასამართლო ხელისუფლების და საფრანგეთში მოპირობებისა, თუმცა გარკვეულად ამ იდეამ განვითარება ყოველ სხვა ქვეყნებშიც, ხდება სასამართლო ხელისუფლების უფლებამოსილების შემოფარვა და კაფიოთ პოზიტიური სამართლით, ანუ იმ გასაკანონმდებლო აქტებით, რომელიც მიღებული არის და დამტკიცებული არის შესაბამისი ორგანოს მიერ. მოსამართლეები არ იყვნენ უფლებამოსილნი, რომ თვითონ შეიქმნა კანონი. ისინი ვალდებული იყვნენ, რომ ეს კანონები გამოეყენებიან ხელმძღვანელად იმ კანონებით, რომლებიც მათ ხელთ იყო. შესაბამისად, ისინი ვერც სხვა შესაბამისობის საკითხსაც წამოჭრიდნენ სხვადასხვა იერარქიის კონე, მათ შორის კონსტიტუციურ კანონებში თან მიმართებაში. ეს პოზიცია გარკვეულწილად უკავშირდება ასევე პარლამენტის სუვერენიტეტის საკითხს, ანუ პარლამენტი არის სწორედ ერთადერთი დემოკრატიული ორგანო, ერთადერთი ინსტიტუცია, რომელსაც უფლება აქვს, რომ განსაზღვროს, როგორი უნდა იყოს კანონი, შინ არც თუ იყოს ის გამოყენებული. და განსხვავები თქვა საერთო სამართლის ქვეყნებისგან, სადაც მოსამართლეები სწორედ აი პრაქტიკის განვითარების შედეგად გარკვეულწილად ახალ წესებს ამყარებდნენ
თუმცა საინტერესო ის არის, რომ საერთო მართლაც ქვეყანაში და ინგლისში და უპირველეს ყოვლისა იქაც პარლამენტის სუვერენიტეტი არის საკმაოდ მყარი დღემდე. დღეს ახლა გარკვეული რეფორმები მიმდინარეობს, განხორციელდა უკვე და იქაც შეიქმნა უზენაესი სასამართლო, მაგრამ ესეთი ინსტიტუცია ეგ არ არსებობდა. Да, сторет и დიდი ბრიტანეთის ზოგადად, ინგლისის მათ შორის, სწორედ გამოირჩევა იმით, რომ იქ კონსტიტუციური კონტროლი როგორც ასეთი არ ხორციელდება. Ну, რა თქმა უნდა, კონსტიტუციური დაუწერილი კონსტიტუცია არ არის, პროპორული კონსტიტუციური კონსტიტუცია. Да, это есть вот концепция вот эти арсевос, но я хотел бы сказать, что принципы там мимართებით. Мжело пишезлоба, ну, сасад мартос и консамартос არ ქნა. თუმცა იქ ქონდათ უფლება, რომ ემჟელათ თქვათ კანონქონდებარი აქტები შესაბამისობაზე კანონით ყოველთვის ქონდათ ეს უფლება. ხო, რო დაუბრუნდეთ ესე იგი ევროპულ ავსტრიას, ავსტრიაში ჩეხოსლოვაკიაში ყალიბდება ესეც სასამართლოები და ერთ-ერთი მიზეზი რატომაც დასახელდა რომ რატომაც ჩაითვალა ევროპაში ესეთი ტიპის სასამართლო ესეთი ტიპის კონტროლები გაგრძელდება და იყო ის რომ ევროპელებს მიაჩნდათ სასამართლო მაგალითად გერმანიაში ან საფრანგეთში, საფრანგეთში მაგალითად რა ვიღოთ, იქ არ არის ერთი უმაღლესი ინსტანციის სასამართლო. საფრანგეთში ადმინისტრაციულ საქმეებთან მიმართებით ადმინისტრაციული სასამართლო არსებობს, კონსეი დეტალ თქვია, ეს არის სასამართლო. კონსტიტუციური საბჭო კიდევ სხვა არის. სახელმწიფო საბჭო. სახელმწიფო საბჭო, კონსეი დეტალ, რომელიც სწორედ ადმინისტრაციულ საკითხებს განსჯის და მას ბოლო უცნობი უფლება. სამოქალაქო და სამართლებზე არის სხვა სასამართლო. გერმანიაშიც ასე არის ადმინისტრაციული სამოქალაქო სისტემის სასამართლოებზე, სისტემის სამართლის საქმეებზე განსხვავებული ინსტანციებია. შესაბამისად, ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ანალიზის შედეგად მინდა დასმოდერო, ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც არ მოხდა ამერიკული მოდელის განვითარება, იყო ის, რომ ეს სისტემა სწორედ ისე მოქმედებდა, რომ იქ ერთიანი, ასე ვთქვათ, რაც იმენა ფრაგმენტული სამართლოები რო აქ იმ მოდელი დანერგვა ვერ მოხერხდებოდა წარმატებით. ეს იყო ერთი მიზეზი, მეორე მიზეზი ჩვენ ვილაპარაკეთ და ეს იყო ის რომ სამართლებს არ ქონებს, აბსოლუტურად გარკვეულად შეზღუდულები იყვნენ პოზიტიური სამართლი და იმ ნორმები სამართლის ვალდებულები იყვნენ ხელმძღვანელად. და მესამე პრინციპი შეიძლება ითქვას რომ კერესენმა ამ შემთხვევაში შეეცადა რომ გარკვეული ლეგიტიმაციაც მიეცა ცენტრალიზებული სასამართლოსთვის და შესაბამისად გადაწყვეტილება იყო ასეთი მიღებული, რომ ამ სასამართლოში მოსამართლე დანიშნვა ხდება გარკვეული განსხვავებული პროცედურებით. თქვათ, მეტი ლეგიტიმაცია რა ქონდა და ხშირად ესე მოსამართლეები არიყვნენ კარიერული მოსამართლეები, ისინი ინიშნებოდნენ სხვადასხვა სამართლის სფეროდან, აკადემიიდან და გარკვეული პოლიტიკური პროცესის შედეგად ხდებოდა ამ მოსამართლეების შერჩევა, მათი პარლამენტშიც, პარლამენტის მეშვეობით მათი დაფიქსება და ასე შემდეგ. ეს ხდება მეორე მსოფლიო ომამდე, ყველაფერი შესაძლოა მე ეს პროცესი ხელოვნურად შეწყდება მეორე მსოფლიო ომის და გამო და ცნობილი მოვლენების გამო. მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ ჩეხოსლოვაკიაში სასამართლო აღარ ფუნქციონირებდა, არ აღდგებოდა, თუმცა ავსტრიაში და სამართლებრივ პრობლემებს თავის ფუნქციას აკლებდა და ნუ შემდეგ უკვე მე ხდება თანათავმით ამ საფრანგეთში 98 წელს მოხდა საკონსტიტუციო საბჭოს შექმნა, რომლის ფუნქცია ეთიკში ძალიან განსხვავდება ავტორიზებულ პარტიკულარულ მოდელებს, იქაც არის უამრავი სხვადასხვა მოდელი. საფრანგეთის საბჭო შეიძლება იყოს აღარული როგორც ერთ-ერთი ნიმუში იმისა. საფრანგეთის საკონსტიტუციო საბჭოს არ აქვს წმინდა სასამართლოს ფუნქცია, იქ ხდება როგორც წესი წინასწარი კონტროლი, ეს პრინციპებს თქვა აპრიორი კონტროლი და პოსტერიორი კონტროლი. ორი სახის კონტროლი არის კონსტიტუციური, ერთი ის აქტიურად მეთანხმებით რომ ვითხრით საერთოდ რა არის თქვენს რა ჩაი. აპრიორი კონტროლი არის ძირითადად ამერიკელია საფრანგეთში და ეს გულისხმობს რას, ოდესაც კანონ პროექტი გამოშავდება და მიიღებს პარლამენტი, ამის შემდეგ პარლამენტართა გარკვეულ ნაწილს შეუძლია ეს კანონი
გააპროტესტოს ამ საბჭოში, საკონსტიტუციო საბჭოში. შედეგით თუ მოიგებს ეს ხარი, მაშინ ეს კანონი აღარ შევა ძალაში. ან შემდგომი განხეთვისთვის დაუბრუნდება პარლამენტს და უკვე თუ შეთანხმდა პარლამენტი ახალ პროექტზე, შემდეგ ამას გაიგებს. თუ არა და ეს კანონი აღარ შევა კანონიერ ძალაში და ის მოქმედებას არ დაიწყებს საზოგადოებაში. ეს რაც შეეხებოდა აპერ კონტროლს, ხო, აპოსტერიული კონტროლი არის მეორე საქმის კონტროლი, როდესაც ჯერ გადის კანონი მოქმედებაში, ანუ პარლამენტი მიიღებს მთავრობისთვის დაამტკიცებს, გავა პარლამენტის საზოგადოებაში და შემდგომ თუ აღმოჩნდა რაიმე პრობლემა, რაიმე ხარვეზი ამასთან დაკავშირებით, შემდგომში ვინმე უთანამოსილი პირი, ან უთანამოსილი პირების ჯგუფი შეიძლება ამასთან დაკავშირებით სამოსელოსის სამართლოში და დაიწყება ხელახალი განხილვა უკვე სასამართლოს გზით ამ კანონის ნორმის კონსტიტუციურობასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად სწორი არის. თუმცა არის ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, კიდევ დამატებით, თუმცა დამატებით კიდევ ერთი გარემოება, რომელიც განასხვავებს ამერიკულ ინდენსებთან, ეს არის აგრეთული აბსტრაქტული და კონკრეტული კონტროლის პრინციპები. ეს რომელმა იცით, თუ ამერვა, თუ წაგართვათ, ასე თქვა, ბარემთ ბეთონ მითხარი და გავაგრძელებ ამ ჩავამდებებს. რას ნიშნავს აბსტრაქტული კონტროლი ამ შემთხვევაში? როდესაც ახალ კონტროლს. მაგრამ სახალხო დამცველებს ეს თქვენ იყო აბსტრაქტული კონტროლი აგუნის მოსმას, ანუ ფაქტი არ არის კონკრეტული ფაქტი რომ ხარ, მაგრამ იმის ასე ვთქვათ, იმის წინააღმდეგ, ანუ კანონი არ არის დარღვეული, მაგრამ ის აწინააღმდეგო ხდება საჩივი შეტანა, ანუ უფლებამოსილი პირი ამ შემთხვევაში სახალხო დამცველის ინსტიტუტს აქვს ეს უფლება, დელეგირებული აქვს უფლება შეიტანოს საკონსტიტუციო სასამართლოში და ვერ მომხდარ დანაშაულზე სხვას კანონი არა კონსტიტუციური, ამიტომ არგუმენტის გამო და ის ცნობს შემდეგ არის კონსტიტუციური საქმე, არა კონსტიტუციური. რაც შეეხება კონკრეტულს, კონკრეტული არის, როდესაც შემთხვევა უკვე მოხდა და ამაზე უკვე დავა გადადის შემდგომ საკონსტიტუციო სასამართლოში. დავამატებთ ინდა. აბსტრაქტული კონტროლი გამოარჩევს ევროპულ მოდელს ამერიკულისგან, რამოდენიმე ასე მახასიათებელი აქვს აბსტრაქტულ კონტროლს. აბსტრაქტული კონტროლი შეიძლება იყოს როგორც აპრიორი, ასე როგორც თეორიული, და შეიძლება განხორციელდეს იმ შემთხვევაში, როდესაც მხარეებს მიაჩნიათ, რომ ამ თემის საკონტროლო ნორმა შესაძლოა რომ გამოიწვიოს კონსტიტუციური პრინციპების დარღვა, ან წინააღმდეგობა შემოდის ამ პრინციპებთან, ან შეიძლება ეს პრინციპები უკვე დაიღვა, ანუ შეიძლება მოხდა ამ პრინციპების ხელყოფა. და ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რა თქმა უნდა, რომ ადამიანო, რომელსაც მიაჩნია, რომ მასთან მიმართებით ამ კანონის გარკვეული პრინციპები შელახა, მოხდეს სასამართლოში განხილვა ამ ტიპის დავას. მნიშვნელოვანი არის ასევე იმის გათვალისწინება, რომ საკონსტიტუციო სამართლო, ევროპული საკონსტიტუციო სამართლოები უფრო და ამერიკის თქვა უზენაესი სამართლო განსხვავებულ სტანდარტს აყენებენ იმის დაკავშირებით, თუ ვის ასე ვთქვათ იურისდიქციური ტერმინი არის standing, ანუ ვის აქვს უფლება რომ მიმართოს სასამართლოს. თუმცა არა მარტო ეს საკითხი არის, ამერიკის უზენაესი სამართლოს აქვს კიდევ ერთი პრინციპი, მათ მიაჩნიათ რომ მხოლოდ ისეთი საქმეები უნდა იყოს და ისეთი საქმეები მიიღება ხოლმე წარმოებაში უზენაესი სამართლოს მიერ, რომლებიც აშკარად მიუთითებენ რომ ეს საკითხი არის, ასე ვთქვათ, მომწიფებული, ანუ საკმაოდ იმდენად პრობლემური არის და იმდენად მნიშვნელოვანი არის, ანუ საქმის და არსის მნიშვნელობიდან გამომდინარე, იღებენ გადაწყვეტილებას, მიიღონ თუ არა ეს საკითხი წარმოებაში. ძალიან ხშირად ეს შეიძლება იყოს განსხვავებული სასამართლო გადაწყვეტილებები, და უზენაესი სასამართლო ხედავს რომ ამ საკითხთან პრობლემურ თემას დაკავშირებით განსხვავებული არის მიდგომა სხვა სასამართლოების მიერ, მათ შორის სხვა შტატებში. და ეს ფაქტ ამ შემთხვევაში ჩათვალოს, რომ ეს მნიშვნელოვანი არის, რომ ეს საჭირო იყოს მიღებული. კი, რა საქართველოში, როგორც მე ვიცი, ეს საკონსტიტუციო კონსტიტუციური კონტროლის განხორციელება ცალკე სასამართლოს გამოყოფა ცალკე მოხდა ორი გამის გამო. ერთ-ერთი მიზეზები იყო ეს, იმიტომ რომ ორპალატიანი არისო პარლამენტი და რისი განხორციელება საკონსტიტუციო სასამართლოს გამოყოფა საერთო სასამართლოს. ამ ცალკე ორგანო ჩამოყალიბდა.
მეორე მიზეზი საერთოდ ელზენის თვალსაზრისითაც იყო, რომ აპოლიტიკური ყოფილი იყო ეს ორგანო. და პოლიტიკური თავდასხმებისგან თავი დაიცვა. მე მაინტერესებს დღევანდელ მდგომარეობაში, დღევანდელ საქართველოში ესეთი შეკითხვა მაქვს, თქვათ პრეზიდენტმა ჩაიდინა დანაშაული, უმრავლესობა არის პარლამენტში, პრეზიდენტმა დანიშნა საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეები და აი ამ შემთხვევაში იმპიჩმენტის ფაქტორი როგორ განხორციელდება? ეს ხო ფაქტობრივად, თუ კი პრეზიდენტი დანაშაულს ჩაიდენს საკონსტიტუციო სასამართლო, ამაზე ვერ იმჯერებს, იმიტომ პრეზიდენტმა დანიშნა, პარლამენტმა ნაწილი დანიშნა და უმრავლესობაში არის და ფაქტობრივად ეს რაღაცა კითხვა რაში მდგომარეობს, რომ ანუ არჩევის პროცედურა გარკვეულწილად შეიცავს ხარვეს, რომელიც ნეიტრალურად შეძლოს არის სასამართლოს, რომ ნეიტრალურად მიუკერძოებლად განიხილოს ეს თვის არის ამის კონსტიტუცია, ხო? რაც შეიძლება ან თავიდან გავიწყებ, საუბარი იყო რამ განაპირობა, ხო? სასამართლო ხელისუფლებაზე გამოყოფა რამ განაპირობა სასამართლოს სასამართლოების სისტემიდან. როგორც წესი ევროპული მოდელი სწორ დამოგვის მოს, ევროპის საკონსტიტუციო აბსოლუტური უმრავლესობა არის სწორ გამოყოფილი ცალკე ინსტიტუცია არის, ეს არის კიდევ განსხვავებული ნიშანი ამერიკული მოდელისგან. ცალკე მდგომია და შესაბამისად, თუმცა მათ შესაძლებლობა აქვს, როგორც გერმანიაში შესაძლებლობა აქვს სამართლოს, რომ გადახედოს მათ შორის სასამართლოს მიერ გადაგებულ გადაწყვეტილებებს. თუმცა ამ შემთხვევაში საუბარი არის აბსტრაქტულად გადახედოზე. ისინი არ განიხილავენ კონკრეტულ ფაქტებს, კონკრეტულ საკითხს. ხდება პრინციპების დონეზე საქმის გარჩევა. არის გამონაკლისები, მათ შორის არის ესტონეთი, არის თავსდები საბერძნეთშიც, არის ფინეთშიც, სადაც ის ინსტიტუციები, რომელსაც გარკვეულწილად ეს ფუნქცია გააჩნია, კონტროლის ფუნქციას, კონსტიტუციური კონტროლის ფუნქცია, მოიაზრება საერთო სამართლოების შემადგენლობაში. თუმცა ვიმეორებ, ეს არის გამონაკლისები და ეს სწორედ სისტემებია, რომელსაც მე გეუბნებოდით, რომ გარკვეულწილად შერეულ მოდელს მოგვაგონებს, ანუ პირდაპირ მინდაც ამერიკული მოდელი არ არის, თუმცა გარკვეული ელემენტები ამ ამერიკული მოდელს გააჩნია. ამიტომ ცალკე რომ არის ეს სისტემა, ეს არ არის გამონაკლისი, უფრო წესის დამანიშნებელი არის. რაც შეეხება მეორე საკითხს, ნებისმიერი ალექსის პედაგოგი ტოკიოს უნივერსიტეტში, ფრანგი ცნობილი პოლიტიკური მოღვაწე, დიდი ხელმძღვანელობაში ამერიკაში ცხოვრობდა მე-19 საუკუნის 20-ში. და მან მიმოიხილა, ასე ვთქვათ, საკმაოდ საინტერესო მიმოხილვები აქვს, საკმაოდ საინტერესო კვლევა აქვს შედარებული იმისათვის, თუ როგორ ვითარდებოდა კონსტიტუციური, საერთოდ სამართალებრივი ვითარდებოდა, დემოკრატიული პროცესები როგორ ვითარდებოდა და მათ შორის სასამართლო ხელისუფლების რეფორმა და ჩამოყალიბება როგორ ხდებოდა, როგორც ვთქვათ, ჩამოყალიბება როგორ ხდებოდა შეერთებულ შტატებში. და სწორედ მას მიანიშნა, რომ პრაქტიკულად ნებისმიერი საკითხი, რომელიც უზენაეს სამართლომდე ადის და ასე ვთქვათ, განხილვის საგანი ხდება სამართლოში, მიხოდეთ იმისა, რომ ის გარკვეულწილად სამართლებრივი საკითხებს უკავშირდება და სამართლებრივი საფუძველი აქვს სწორედ სამართალში, ის პოლიტიკური გადაწყვეტილებების შედეგი არის. ეს სათუ ის დავა და შესაბამისად პოლიტიკასთან არის პირდაპირ კავშირში. ნებისმიერი სასამართლო, რომელიც ამ ტიპის საკითხებს განიხილავს და სწორედ ამაზეც საუბრობდით ჩვენ, რამდენად დემოკრატიული ლეგიტიმაცია სასამართლოს, როცა იგი კანონს არ აკონსტიტუციურად აცხადებს, ნები თუ უნებლიეთ ის მოდის გარკვეულწილად დაპირისპირებაში, ან შემხებლობაში როგორც მინიმუმ პოლიტიკურ პროცესებთან ან პოლიტიკურ მოთამაშეებთან. კონსტიტუციური სასამართლო, რომელიც აუქმებს კანონს, რომელიც უმრავლესობის მიერ არის მიღებული, იგივე დილემის წინაშე დგას, რომელიც ჩვენ ახსენ. მოსამართლეები იქ, განსაკუთრებით იქ, სადაც მოსამართლეები ინიშნებიან, აირჩევიან პარლამენტის მიერ, პარლამენტის უმრავლესობის მიერ, გარკვეულწილად უპირისპირდებიან, პოტენციურად შეიძლება უპირისპირდებიან იმ უმრავლესობას, რომელიც ამა თუ იმ კანონს მიიღებს და არ ჩათვალონ მათ მიერ შემუშავებული პოლიტიკა ამა თუ იმ მიმართულებით კონსტიტუციის მოთხოვნების საპირისპირო. შესაბამისად, ესეთი კონფლიქტი ამ სისტემაში ჩადებული არის, თქო, პოტენციური კონფლიქტი ჩადებული არის. თუმცა აქ არის ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, განსაკუთრებით საუბარი არის ამერიკულ მოდელთან მიმართებით, სადაც სამართლებრივი ნიშნებია ასე ხანძრივი ვადით და ამერიკაში ფუნქციონირებს
ზოგიერთ ევროპულ ქვეყანაში ეს არის საპენსიო ასაკამდე ვარი, თუმცა საპენსიო სამართლებზე ეს ნაკლებად ეხება უფრო საერთო სამართლებს ელაპარაკი, ან შეერთებულ შტატებში ნიშნებიან თვალის ციტატის ბოლო. შესაბამისად, ადამიანები, რომლებიც დაინიშნებიან რომელიღაცა პოლიტიკური ძალის მიერ, ისინი აგრძელებენ მუშაობას და პროტესტი პერსონალური, თუ თქვენ ამას გულისხმობთ, ასე პერსონალური დამოკიდებ, პერსონალური კონფლიქტი არც ინსტიტუციურად. არის რამოდენიმე შესაძლებლობა, რომ სამართლები იყვნენ დანიშნული და ნებისმიერი ეს შესაძლებლობა გარკვეულწილად გულისხმობს მექანიზმი პროსტორეთ გარკვეულწილად გულისხმობს პოლიტიკური მოთამაშეების ჩართულობას. სხვანაირად მოსამართლეების დანიშნა პრინციპში უმაღლეს ინსტანციას გულისხმობს, ხო? ჩვენ საერთო სამართლების მოსამართლეები ინიშნებიან ჩვენ თავში იუსტიციის საბჭოს მიერ და პოლიტიკური მოთამაშეები ეწოდებოდა. არ არიან აქტიურად ჩართულები, თუმცა ეს მოთამაშეები გარკვეულწილად მაინც მონაწილეობენ თვითონ იუსტიციის საბჭოშიც. ასე რომ რომ არ პოლიტიკური მოთამაშეების პრეზიდენტის რომელიც დელეგატთან არჩეული ან პარლამენტის მონაწილეობა მოსამართლეთა დანიშნაში რაღაცა ფორმით მაინც, მაშინ მოსამართლეთა ლეგიტიმაცია მართლაც საკმაოდ დიდი კითხვის ქვეშ იქნება. მათი უფლებამოსილება, რომ შეცვალონ ან გარკვეული გავლენა მოახდინონ პარლამენტის ან პრეზიდენტის დაწყვეტილებაზე, როცა პრეზიდენტის თანამდებობა არის გასაჩივრებული პარლამენტში. იგივე შემიძლია ვიტყვი, რომ საუბარი არის თქო იმპიჩმენტის პროცედურაზე. თქო ამ შემთხვევაში მთავარი პრინციპი, რომელიც მოსამართლეა პარლამენტის თავის გადაწყვეტილებას, ეს არის კონსტიტუცია და კონსტიტუციური პრინციპი. შესაბამისად, აქ ნებისმიერი სხვა საკითხი იქნება ის, რომ დაკავშირებული ან თუ პოლიტიკურ ძალასთან ან ამ ძალის მიერ პარლამენტის სამართლის ან თუ მოსამართლის წარდგენასთან ან დანიშნასთან ეს ნებისმიერი გადაცემული მეორე ფაზე და ასეც არის პრაქტიკაც მათ შორის საქართველოს საკონსტიტუციო სამართლის საბედნიეროდ იმპიჩმენტის საკითხები არ დამდგარა ჩვენს რეალობაში, საბედნიეროდ იმით, რომ საკმაოდ რთული ძალიან ძიმე ბრალდება არის და ნიშნავს იმას, რომ საკმაოდ რაღაცა აშკარად კარგი რამ არ ხდება ქვეყანაში ეგეთი რაღაცა, როცა წარმოიჩნება, თუმცა საკონსტიტუციო სამართლოს არაერთხელ და თითქმის და გითხრათ, რომ ახლა ნახევარზე ნახევარი მაინც ყოველ შემთხვევაში 50%-ამდე მაინც გადაწყვეტილებები გამოაქვს მოსარჩელი სასარგებლოდ, ანუ როდესაც კანონი მათ შორის პრეზიდენტი და ნებისმიერი შეიძლება იყოს და ეცხადება კონსტიტუციაში შესაბამისად. და ამ შემთხვევაში მართლაც მეორე ფაზი გადადის ის, თუ პოლიტიკური ძალის მიერ იყო არჩეული ის თუ ის მოსამართლე. ესე იგი, პრეზიდენტს გქონდა საქართველოს, რომ რომელიღაც დეპუტატს თორსები არჩევნების დროს არ ჩაუტარეს მოგებას მოახსნები და მაინც წავიდა დეპუტატი და პარლამენტში და გააგზავნა. ანუ აღსრულების პროცესი მხოლოდ გადაწყვეტილებით უნდა შეიფარგლებოდეს, შემოიფარგლებოდეს, ანუ 10 წლის უკან დაახლოებით 99 წლის შემთხვევაში. რითი უნდა შემოიფარგლებოდეს კიდევ ერთ კონტექსტში? ანუ აღსრულების პროცესი, აი გადაწყვეტილება მიიღო საკონსტიტუციო სასამართლომ და აღსრულების პროცესი მარტო ბეჯენის დათანხმებაში მოიფარგლება. ხონა განხორციელდეს, რაც აღსრულების პროცესი რომ უნდა ქონდეს, ამ განახორციელოს რომელიღაცა აპარატმა სასამართლოს გადაწყვეტა. მე არ ვიცი, ხომ ეს შეიძლება საკმაოდ სამართლებრივი იყოს, რომ დეპუტატი რომელიც მივიდა პარლამენტში, რომელიც არ უნდა გასაგები, კეთილი ხო გასაგები არის. ამ შემთხვევაში, ну აი მაგალითი რომ მოგვიყვანოთ, ისევ და ისევ საფრანგეთის მაგალითს დავუბრუნდები. სხვაობას დაგვანახებს კარგად და ეს კითხვაზე პასუხი გასამჯობლებლად. საფრანგეთში საკონსტიტუციო საბჭო განიხილავს აპრიორ კონტროლის ფუნქცია ხო განიხილავს განას საფუძვლად კანონ პროექტს სანამ ეს კანონი გახდება და ამ შემთხვევაში მისი გადაწყვეტილება არის თუ არა სავალდებული, უნდა იყოს თუ არა, ან რა მექანიზმები არსებობს იმისა, რომ სასამართლო უზენაეს არის საკონსტიტუციო საბჭო, რომელიც მიიღებს გადაწყვეტილებას, მისი გადაწყვეტილება პარლამენტისთვის იქნება ვთქვათ კანონი და პარლამენტი არ არის სხვა გადაწყვეტილებას არ მიიღებს, ხო? ასეთი ჩანაწერი კონკრეტული სადღაც ან კონკრეტული ინსტიტუცია, რომელიც დარაჯა დადგება პარლამენტში და ეთქვის, რომ ხელს არ აწერებს ვიღაცას მაგალითად, გამორთავს იქ პულს და ეთქვის, რომ
შეიძლება ამ კანონის კენჭის ხლას დაყენება, იმიტომ რომ საბჭომ სხვა ნაირი განაცხადება მიიღო, ეგეთი არ არსებობს. ოჩო ის საინტერესო ბოლო საქმე რომელიც იყო, ერთ-ერთი ბოლო არის, ეხებოდა თურქეთში სომხების გენოციდს, გენოციდს აკისრა, პარლამენტმა მიიღო ეს კანონი, რომელიც დაიჯადა აცხადებდა გენოციდის უარყოფას და სანამ ეს პრეზიდენტი დარავიოდა ხელმოსაწერა, აი მანამდე, ანუ აი ამ ეტაპამდე საბჭოს ფონდის ფინანსირება რო განეხილა და სწორედ სანამ იძალაში შევიდა და მანამდე მოასწრეს, ასე თქო და არაკონსტიტუციურად გამოაცხადეს, ხო? შესაბამისად პრეზიდენტს რა აჩერებ, რა შეაჩერებდა, ხო? გარდა ხოლ გადაწყვეტილება არის თავისთავად, ანუ გადაწყვეტილება ერთი არის სამთავრობო კულტურა და ტრადიცია და მეორე არის შეიძლება იყოს ჩანაწერი თვითონ კონსტიტუციაშიც, რომელიც ამბობს, რომ სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება არის სავალდებულო შესრულება, რაც ნიშნავს იმას, რომ ვინც ამას არ შეასრულებს, ის კონსტიტუცია დაარღვს. რაც მე შესაბამისად სხვა სამართლებრივ შედეგებს იღებ, იწვევს თუ კონსტიტუციის მოთხოვნა და კანონის მოთხოვნა დაარღვე. ამ თემებმა ამაზე შესაბამისად სხვა რეაგირებას მე მოყვება, ანუ გარკვეული მექანიზმები არსებობს. ანუ მექანიზმები საფრანგეთის, სადაც ეს ტიპ მაგალითად საფრანგეთის მექანიზმები კაფეოთ გაწერილი არ არის. და სწორედ მეორე მექანიზმი კიდე ეს არის პოლონეთში და რუმინეთში, სადაც სასამართლოს გადაწყვეტილება გარკვეულწილად შეიძლება შეიცვალოს და მათ შორის შეიძლება შეიცვალოს პარლამენტის მიერ. ამის საჭირო არის 2/3 და თუ პარლამენტი ანუ იმდენივე რამდენიც კონსტიტუციურ ცვლილებას აჭირდებოდა პარლამენტში, ხო? შესაბამისად, ესეთი გადაწყვეტილებები არ არის საბოლოო მარტივად რომ ვთქვათ. რუმინეთში სხვა სისტემა არის, მეგონი რეფერენდუმის არის საჭირო იმისთვის, რომ დამტკიცდეს პარლამენტის ნება და ეს სასამართლო გადაწყვეტილება ძალაში არ შევიდეს. რაც შეეხება საქართველოში სასამართლოს გადაწყვეტილების შედეგად ის კანონი უბრალოდ კარგავს მოქმედების ძალას. ამიტომ ეს საკმაოდ მარტივი მექანიზმია, მარტივი მექანიზმი. პერსონალ შემთხვევაში იგივე არის, ის რომ პარლამენტის წევრი გახდება ვიღაცა თუ იქ რაღაც ნორმატიული აქტის შედეგად რაღაც უფლებამოსილებას მიენიჭება, როდესაც ის ნორმატიული აქტი ჩაითვლება, თუ ჩაითვლება არა კონსტიტუციურად, რომელიც ხო ან ფლაპარაკი არის მათ შორის, თქვათ პარლამენტ უნდა ცნობს, ხო, პარლამენტის წევრის უფლებამოსილებას, ხო, ეს აქტია. შესაბამისად ის როცა ჩაითვლება ძალადაკარგულად, ნუ აქ აღსრულების რაღაცა სხვა მექანიზმების არსებობაზეც ის შეჭრობებას კითხოს თუ შეიძლება ამ შეჭრობა აღარ არის. ერთი კითხვა. აი, როდესაც არის აპრიორი კონტროლი. US აფრანგეთში და სადაც არ ხდება ჩვენ აპოსტერიორული კონტროლი. დაუშვათ მიიღო პარლამენტმა რაღაც კანონპროექტი, არავის არ გაუჩნდა ეს ამის კონსტიტუციურობაში იგივე პარლამენტში. და შემდეგ უყარესკენჭი პრეზიდენტს ხედი მოაწერა და კანონი გავიდა საზოგადოებაში და ქმედი. მაგრამ აღმოჩნდა შემდგომ, რომ ეს კანონი არის აშკარად არაკონსტიტუციური. რა მექანიზმით შეიძლება გაუქმდეს ეს კანონი? როცა იქ არც ერთ სასამართლო უწყებას, იგივე არ საკონსტიტუციო საბჭოს, არ არის უფლებამოსილი უკვე გასული კანონი გააკონტროლოს. ანუ არ არის აპოსტერიორი. თქვენ თუ რა პასუხს დაწერეთ ფაქტობრივად? ეს დაფიქრეთ უბრალოდ რა პასუხი. ჩემი აზრით, ახლა მაგაზე რომ ჩემზე გავყო, ალბათ პარლამენტმა უნდა მიიღოს ახალი კანონი, რომელიც იგივე რეგულირებას. მაგრამ უნდა გადაწყვიტოს კანონი არის თუ არა არკონსტიტუციური. ამ შემთხვევაში, მაგ შემთხვევაში. მე მაგალითად მოსამართლე რო ვიყო, იმავდროულს არ გამოვიყენებდი, მაგრამ მას შემთხვევაში მე უკვე კანონმდებლობის და პარლამენტის ლეგიტიმაციის საკითხი ხდება კითხვის ქვეშ, იმიტომ რომ საკანონმდებლო კანონის მიერ მიღებულ კანონს არ იყენებს მოსამართლე. ამ დროს ხო უკვე რეალურად არის მხოლოდ ერთი გზა, თუ ისევ ამერიკულ მოდელს არ დაუბრუნდებით, რომ სასამართლო ვერ განიხილოს იქ, სადაც ვიმეორებ საფლავმოსილება არ გააჩნია, სასამართლოს განიხილოს კანონის კონსტიტუციური საკითხი. იქ სადაც მხოლოდ ეს ფლავმოსილება არ მიჭებულია აპრიორი კონტროლის შემთხვევაში, უბრალოდ ის კანონი, რომელიც ძალაში არის და მოქმედებს უკვე, აი იგივე გენოციდის აქტის რომ დაუბრუნდეთ, გენოციდის უარყოფის პროსტორის აქტის რომ დაუბრუნდეთ, ეს კანონი შესულიყო ძალაში, ეს კანონი გამოყენებული იქნებოდა სანამ რაღაცა პარლამენტი მართლაც არ გამოაჩნდა ნებას და არ შეწყვიდა თქო რაღაცა პოლიტიკური პროცესების შედეგად არ შეწყვიდა ნიღბა და გასხოვილი გადაწყვეტილებას.
რაც შეეხება თუმცა, ну, ай, айусна თქო იგივე ამერიკის შეერთებულებას უზენაესი სამართლო, რომელსაც არ ქონდა ეს ფუნქცია განსაზღვრული კონსტიტუციით. თუმცა მან ეს პრინციპებიდან ამოთხოვრი პრინციპი გამოიყენა. ესე იგი ხელისუფლების შორის დანაწილების პრინციპის ერთ-ერთი პრიმატი, ანუ ეს ერთ-ერთი საფუძველი იყო ეს ამ უზენაესი სამართლის გადაწყვეტილებისთვის. მას მიაჩნდა რომ თუ სასამართლო მოსამართლეებს, სასამართლო ჩათვლა მაშინ. მიაჩნდა რომ მოსამართლეებს თუ არ ექნებათ შესაძლებლობა რომ გარკვეულწილად პასუხი გასცენ პარლამენტს, თუმცა ის არაკონსტიტუციურად მოქმედებს, ანუ კონსტიტუციაში გაუმართლებლად ეჭრებს კონსტიტუციურ უფლებებს, გაუმართლებლად ხუდავს. ამ შემთხვევაში მაშინ ბალანსი ამ ხელისუფლების დანაწილების დაირღვეოდა სწორედ ხელისუფლების სასარგებლოდ. ამ შემთხვევაში ანუ საკანონმდებლო ან აღმასრულებელი გარჩევა მექნებოდა. შემთხვევაში ამ არაკონსტიტუციური ქმედების ავტორი. ამიტომაც აუცილებელი იყო მათი აზრით მოსამართლეებს ეს უფლებამოსილება ქონოდა, სწორედ აქედან ამოიკითხა. და ისე და ისე იქიდან რომ აი ჯეიმს მედისონი რომ გავხსენოთ, იქიდან რომ მოსამართლეებს ქონდათ უფლება და ვალდებულებაც რომ ადა ხალხის ხმა დაეცოთ, ასე ვთქვათ, ის ხმა რომელიც კონსტიტუციაში არის ასახული. ლოგიკა ძალიან მარტივი არის, იმ შემთხვევაში თუ პოლიტიკოსებს სურთ რომ შეცვალონ კონსტიტუციური, თუ კონსტიტუციური მოთხოვნა ისეთია რომ კანონი უნდა გაუქმდეს, მაშინ კანონი უნდა გაუქმდეს. საწინააღმდეგო შემთხვევაში მაშინ პოლიტიკოსებმა უნდა აპეთილიანებონ და შეცვალონ კონსტიტუციური დებულებები, რაც შეძლებას მისცემ და მაშინ ან პოლიტიკურ პროცესში გადასულიყო ეს დავა და შემამცად მაშინ ხალხის ხმაც გასაუბრული იქნებოდა, ხო, ანუ ახალი კონსტიტუციის შედეგად მაშინ სხვა რეალობა იქნებოდა. ეს ყველაზე ხშირად საკამათო საკითხი ხდება ხოლმე ისეთ თემებთან დაკავშირებით, როდესაც ვეჭვებ საუბრობთ ნებოთ გამოხატვის თავისუფლებაზე, რეგის თავისუფლებაზე, მაგრამ უფრო ხშირად სოციალურ საკითხებზე, ან ერთგესი ამ კონცენტრებთან დაკავშირებით, ან ერთანაზიასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. როდესაც არავითარ კაფიომი ხდება არ არის კონსტიტუციაში, არამედ პრინციპში სხვადასხვა კონსტიტუციური სხვადასხვა დებულებები მას შეიძლება განსხვავებულ დასკვნებთან მიგვიყვანოს, ხო, და აბორტის საქმე და ერთანაზია. უფლება სიცოცხლეზე და ადამიანის თავისუფლება თვითონ განაგოს საკუთარი ბედი. დაუბადებელი ბავშვის სიცოცხლის უფლება და ქალის უფლება აირჩიოს განსაზღვროს უფრო თავის სხეულთან დაკავშირებული საკითხები, თვითონ პირადი ცხოვრების ხელშეუხებელობის უფლება. ამ შემთხვევაში იქ ესე კაფიოთ ესე სიამორწინებებს იგივე არის, ხო? ზოგადად ასეთი კონსტიტუცია პრაქტიკულად არ ითვალისწინებს ესე ჩანაცებს, იმიტომ რომ კონსტიტუცია როცა ისინი იწერებოდა, მაშინ ესეთი მწვავე საკითხი არ იყო და არც კი დამდგარა ამ დილემის წინაშე კონსტიტუციის მიღებები, მაშინ არც კი იყო ამაზე მსჯელობა, უნდა შევიტანოს თუ არა ეს უფლება კონსტიტუციაში. ამიტომ დღეს მოსამართლე, რომელიც გადაწყვეტს ან ასე ან ისე, ის ვერანაირად ვერ ემყარება ამ საკითხთან დაკავშირებით კონსტიტუციის ავტორების მიღებას, ხო? თუმცა შეიძლება გარკვეულწილად სწორედ ამა ესე იქცევიან ისინი, ვინც ხარს უჭერენ, ან პირიქით ხარს არ უჭერენ ამ მოსაზრებას. ისინი უფრო არგუმენტად იშველიებენ იმ გარემოებას, რომ კონსტიტუციური პრინციპები, რომელიც მათ შორის თანასწორობას გულისხმობს, გულისხმობს თანასწორობას აი ამ ასპექტში ცხოვრების, შესაბამისად გამჩნევად იმისა თუ რას ამ სწავლობა, პოტენციალური ფუნქციონება დაშუბული უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს თანასწორობის პრინციპი არის, ეს ფუნქციონალური პრინციპი. მე რა არ კონსტიტუციის ავტორებმა მაშინ ეს არ გაითვალისწინეს, მათ გაითვალისწინეს თანასწორობა და როგორც კი ეს საკითხი დადგა, ისევე როგორც ამერიკაში არის განაქტიურებული ამ თამაშის დებატები, ისევე როგორც თავის დროზე თეთრკანიან და შავკანიან ამერიკელებს შორის თანასწორობა არ იყო აქსიომატური, ანუ არ იყო გაზიარებული ყველას მიერ, კონსტიტუცია მიუხედავად ამისა გულისხმობს სწორედ თანასწორობას მათთან მიმართებით. გადავხვევა ორი კითხვა, ხო, თუ ნუ საინტერესო იყო. ხო, შემახსენე და აქ შეგხსენები რომ უფრო ამწუხარი იყოს. ჩემი კითხვა იყო, როდესაც ატმოსფერული გეგმა, ხო, ანუ ეს პროზი არ მოხდება კანონ პროექტის დაცულ. ხო, ესეთი მექანიზმი არ არის, ანუ არ არის. იმ ქვეყნებში არ არის. თუმცა არის ქვეყნები ისევე ევროპული ქვეყნები და მათ შორის აღმოსავლეთ ევროპული ქვეყნები, სადაც ორივე მექანიზმი არის. როგორც აპოსტერიორი, ასევე აპრიორიც. გარდა ამისა,
საკმაოდ ისეთ თქვათ იგივე უნგრეთი არის ყველაზე ესეთი ცნობილი ამ მხრივ და ყველაზე აქტიური სასამართლო, რომელსაც ჯერჯერობით ორი ფუნქცია აქვს, არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, არის სხვაობის ეს არის ინდივიდუალური მიმართვები, ანუ აბსტრაქტული კონტროლის ეს სტატილი, ანუ ინდივიდუალური მიმართვები და მიმართვები თქვათ დახოლამცველის ინსტიტუტის მიერ, ამ პოლიტიკური პარტიების მიერ და ასე შემდეგ. შეკრებულ სტატებში ასეთი რამ იმ მოდელის ფარგლებში ასეთი რამ არ ხდება, ეს ხდება უფრო მეტად, უფრო მეტად კიდევ მხოლოდ ევროპული მოდელის ფარგლებში. საინტერესო არის ხოლმე ის გარემოებაც, როგორ მოხდა და რატომ მოხდა დასავლეთ ევროპაზე ვილაპარაკეთ მოკლედ, ხო და როდის რატომ მოხდა აღმოსავლეთ ევროპაში? ну вот в Восточной Европе гарковые цинапиробები იყო ამისი რაღაცა პროცესები იყო რომელმაც მოიყვანა სწორედ ამ დასკვნამდე ამ შედეგამდე უფრო სწორედ აღმოსავლეთ დასავლეთ ევროპის სახელმწიფო და ამ მოდელი დანერგავდა მოიყვანა და შეიძლება აღმოსავლეთ ევროპას აქ ტრანსფორმაცია ძალიან სწრაფად მოხდა სამართლებრივი რეფორმები და რაღაც სწრაფად გაფორცელდა და თითქმის ყველა აღმოსავლეთ ევროპის სახელმწიფო, ყოფილი საბჭოთა კავშირის პოსტში აზიურ რესპუბლიკებს ეხა ყველაზე ბევრი ვერ ვიტყვით ამას, მაგრამ უმეტეს ამ ყოფილი საბჭოთა კავშირის ყოფილი რესპუბლიკა ყველგან შექმნა საკონსტიტუციო სამართლები. და აქაც შექმნა სწორედ უფრო ეს ევროპული მოდელი იყო გამოყენებული, ერთხელ ეს სწორედაც შედარებით სხვა განსხვავებული შედარებით. რატომ მოხდა ეს? თუ გაქვთ ამაზე თქვენ პასუხი, მოსაზრებები აქვს სწორედ, კარგი იქნება რომ მოვისმინო, თუ არა და გეტყვით მოკლედ. თქვენ ალბათ იქიდან გამომდინარე უფრო რომ ამ დროისათვის ამ საბჭოთა კავშირის და ყოფილი სოციალისტური ქვეყნების ქვეყნებში დაკვირვებული იყო ჯერ ერთი პოზიტიური სამართალი, იგივე საბჭოთა კავშირის დროს. და როდესაც უკვე ისინი გებობდნენ იმის წინაშე რომ და რაღაც გარდაქმნები მომხდარიყო, მათ ერთხელ ისევე პოზიტიური სამართლის ქვეყნებიდან ევროპული ქვეყნებიდან გადმოიტანა ეს ნაწილი. კი ბატონო, ეს ერთ-ერთი შეიძლება იყოს. ამერიკიდან სადაც არ იყო მათთვის ცნობილი სამართალი და შეჩერთოვაში სოციალისტური ქვეყნების იურისტებს წარმოდგენაც კი არ ქონდა. შეიძლება წარმოდგენა ქონდა, მაგრამ ვერ გაეგოთ თუ რას ეკუთვნებოდა ამერიკული სამართალი. ანუ მათთვის ეს პრეცედენტური სამართალი რაღაც სხვა ხილი იყო. კი ბატონო, იყო. ალბათ ზოგადად აქედან გამომდინარე გადაწყვეტეს მათ, ანუ ყოფილი სოციალისტური ქვეყნების წარმომადგენლებმა, მთავრობის მეთაურებმა, პრინციპებთან რა უთანამშრომლო პირები, რომ გამოიტანათ პოზიტიური სამართლისთვის კარგად ცნობილი ეს ინსტიტუტი და დაემკვიდრებიათ ამ ჩვენ ქვეყნებში ისეთი ინსტიტუტი, როგორიც იყო ეს საკონსტიტუციო მართვა. გასაგებია. აი არმიერად. ან შეიძლება კიდე გავითვალისწინოთ ის, რომ მათ სულ რომ ეს საკონსტიტუციო მართვაა, გარკვეულწილად ჩამოცილებული ყოფილიყო საერთო სასამართლოების ინსტიტუტიდან. ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ საბჭოთა კავშირის დროს ეს ინსტიტუტი კიდევ პოლიტიზირებული იყო და მიდმული იყო პარტიასთან და პოლიტიკასთან. კი ბატონო. ხო, ამ შემთხვევაში უკვე ეს განზედად გადგებოდა ეს საკონსტიტუციო მართლაცილება, მისთან ნდობა შედარებით მაღალი იქნებოდა, ვიდრე ნდობა იყო საერთო სასამართლოების მიმართ, იგივე საბჭოთა გამოცდილების გამო. და ვთქვი, რომ შესაძლებელია ესეც იყო გარკვეულწილად ის წინაპირობა, რომ სოციალისტურმა ქვეყნებმა აირჩიეს თავიანთ სახელმწიფოებად, ჩვენებად არა საერთო სამართლის უმაღლესი ინსტანცია, არამედ ცალკე მდგომი. სასწრაფოდ მართალია, არის რამოდენიმე მიზეზი, მათ შორის ის, რაც თქვენ დაასახელეთ, დამძლოთ არის ეს მიზეზები. გარდა ამისა არის კიდე ერთი წინა პოლიტიკური მიზეზი, რომელიც ხელმძღვანელობენ ეს ქვეყნები, მათი სრული იყო დაახლოებოდნენ დასავლეთ ევროპას, სოციალისტური კავშირის დანგრევის შემდეგ. შეიძლება ამ მოდელის ინკორპორირებით გარკვეულწილად სიმბოლური პოლიტიკური ნაბიჯიც იყო, რომ ესეთ სამართლებრივ სფეროში მოხდარიყო ეს დაახლოება. გარდა ამისა, ძალიან საინტერესო არის, რომ ძალიან ბევრ რამოდენიმე, მათ შორის პოლონეთი არის ერთ-ერთი ესეთი ძალიან ნათელი და საინტერესო მაგალითი, საკონსტიტუციო სამართლოს ჩამოყალიბება, შექმნის საკითხი გება სწორედ აი ამ დემოკრატიული ტრანსფორმაციის პროცესში. ოპოზიცია იმდროინდელი, ანუ დისიდენტური მოძრაობა, დემოკრატიული მოძრაობა ითხოვს ცალკე ინსტიტუციის შექმნას, როგორც გარკვეულწილად გარანტი იმისა, რომ აი ეს ტრანზიცია, რომელიც უნდა მოხდარიყო საბჭოთა სისტემიდან დემოკრატიულ სისტემაზე, მოხდებოდა რაღაცა ნეიტრალური არბიტრის
ქვეშობით არის ორგანიზაცია თქვა იქნება, მაგრამ გარკვეულწილად გარანტის როლში ასრულებდა ეს დამოუკიდებელი ტრიბუნალი და შეძლებდა იმ პრინციპების დაცვას, მათ ამ პრინციპების შესაბამისობასთან პროცესის წარმართოს, მათ შორის არჩევნების შემთხვევაშიც, ციტრო ევროპულ სასამართლოებს, სასამართლოებს, მათ შორის გაქვთ ეს ფუნქცია, რომ შეაფასონ კონსტიტუციურობა ჩატარებული ან ჩასატარებელი არჩევნების, მათ შორის კანონმდებლობის კონსტიტუციურობა შეაფასონ, კანონმდებლობის კონსტიტუციურობა შეაფასონ. ეს იყო და ნუ ის რაც თქვენ ძანეთ, სასამართლოების ადმინდობა საბჭოთა სისტემაში რა თქმა უნდა არ არსებობს. არის აქ უნდა ილუზია, რომ ის მოსამართლეები, რომლებიც წლების განმავლობაში ემსახურებოდნენ ამ რეჟიმს, რომ ისინი შეძლებდნენ დამოუკიდებელი სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებელი სასამართლო სისტემის ჩამოყალიბებაში რაღაც ეფექტური მოდული მონაწილეობა მიიღო. და ამიტომაც კონსენსუსი იყო, რომ ეს სისტემა უნდა იყოს ცალკე და მეტიც, როგორც წესი, აქაც საკონსულო სამართლოში არ ინიშნებოდნენ კარიერული მოსამართლეები, ინიშნებოდნენ აქ როგორც აკადემიიდან პროფესორები ძალიან მცირე გამონაკლისის შემთხვევაში რა ყოფილიყო ისეთი მოსამართლე, რომელსაც აუცილებლად უნდა ჰქონდა მათ შორის რაღაცა აკადემიურ წრეებში მათ შორის უნდა ჰქონდა გარკვეული სახელი და ისაა ესეთი ადამიანების ადმინდობა მაღალი იყო. თუმცა, ნუ აქ რაღაცა პატარა წინააღმდეგობაც არის ლოგიკურია. როგორც წესი აკადემიის წევრების ინდროინდელი ასევე საბჭოთა სისტემის ნაწილია და ხო იქვე იხარშებოდა სისტემაში. თუმცა, ნუ უფრო მეტინდობა იყო და მეტი ალბათობა იყო, რომ აკადემიაში ადამიანი აკადემიურ სფეროში ადამიანს ეს უნივერსიტეტების სკოლის ხო, პირველ რიგში მეტი თავისუფლება ექნებოდა პარჩოვის პერსონალს. ისინი არ იყვნენ იძულებული ყოველდღიურად საკუთარი სიდისის და პრინციპების წინააღმდეგ ემოქმედა. ამიტომაც ესე მოხდა, როგორც მოხდა. პროცესს საკუთარ სამართლოს საკუთარ კონტროლის ქონე ორგანოს ეძლევა უფლებამოსილება მან შეაფასოს შერჩეული პოლიტიკის პარლამენტის მიერ არჩევას და ესე ამ პოლიტიკის შედეგად ჩამოყალიბებული ამათული კანონის კონსტიტუციურობის საკითხი ეს ბუნებრივად გულისხმობს გარკვეულ პოლიტიკურ დაპირისპირებას ამ პოლიტიკურ პროცესებში სასამართლოს ჩართვას. ეს პრობლემა არის თანდაყოლილი ამ სისტემაში. სხვანაირად ეს სისტემა უბრალოდ არ არსებობს, ანუ ჩვენ ამ სისტემაზე ვლაპარაკობთ, აი სწორედ ესეთი მოცემულობისა. საუბარია მხოლოდ იმაში, რამდენად უფრო მეტად იქნება ის პოლიტიკური პროცესების მონაწილე თუ ნაკლებად. რამდენად შეძლებთ რომ სასამართლო მოახდინოს დისტანცირება პოლიტიკური პროცესებისგან. და სწორედ აქ გამოდის აქ ხდება, აქ ამ ეტაპზე ხდება ამ ეტაპიდან ხდება მნიშვნელოვანი მნიშვნელობა იმაზე თუ რა ტიპის კონტროლს ახორციელებს ეს არის აბსტრაქტული კონტროლი აპრიორი არის აპოსტერიორი არის თუ არა და თუ კონკრეტული კონტროლი ეს რა ქვია კონსტიტუციური და სკაფოლდის ეს და რა თქმა უნდა როდესაც საუბარი არის განსაკუთრებით აბსტრაქტულ კონტროლზე მithumetes აპრიორი კონტროლზე სასამართლოს არ აქვს არანაირი მტკიცებულება ფაქტობრივი მონაცემები იმისა რომ კანონი რომელზეც მიდის მნიშვნელობა ან მისი კარკულტე ერთ-ერთი მუხლი თუნდაც ხო ან ეს დებულება შეიძლება მართლაც არაკონსტიტუციურად იყოს გამოყენება. გერმანიაში თხოვ შორის, მათ შორის, რომელიც გერმანიის სასამართლო ასევე ძალიან აქტიურად არის ჩათრეული პოლიტიკურ პროცესებში, ისე რომ ისმენს სხვა სასამართლო, ამერიკის უზენაეს სასამართლო არანაკლებად პოლიტიზირებული არის. ამ შემთხვევაში გერმანიის სასამართლო ცდილობს რომ უფრო ფრთხილი იყოს, თუმცა კანონმდებლობა შეგובოს არ აძლევს რა თქმა უნდა. პროცესობარი არის ინდივიდუალურ სარჩელზე, როცა ადამიანი მიმართავს სასამართლოს. სიმართლეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც მისი უფლებები იქნა დარღვეული კანონით, კანონის მოქმედების შედეგად, მაგრამ გარდა მაგისა, მან უნდა აჩვენოს საკუთარ სამართლოს, რომ საკუთარ სამართლობის მეშვეობით ამ პრობლემის ამ ხარვეზის გადაჭრა ვერ მოხერხდა. ანუ ეს კანონი მართლაც ისეთი არის, რომ აშკარად და გარდაუვლად იწვევს ადამიანის უფლების დარღვევას. მხოლოდ ამ შემთხვევაში მიიღებს და იღებს გერმანიის საკუთარ სამართლო საკუთარ განსახილებას. პროცელაპარაკი უზენაეს სასამართლოში, ამერიკის უზენაეს სასამართლოს იღებს ინდივიდუალურ სარჩელს, იღებს ადამიანს, რომელიც უფლება დაირღვა ამა თუ იმ, ვთქვათ, მათ შორის საკანონმდებლო აქტის საფუძველზე ადმინისტრაციული ორგანოს მიერ რაღაც აღწერილი ხარეთა შედეგად. და ეს ახდენს რაღაცნაირად რეალობას მატებს დავას, ანუ როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენს წინაშე არის რეალური პრობლემა, არის რეალური მოსარჩელე და აი ამ რეალური მაგალითზე დაყნობით სასამართლო რა თქმა უნდა განყენებულად შეგობს, მაგრამ რეალურ არ მოწონს ფაქტებს როგორც ეს. მაგრამ რეალურ პრობლემაზე დაყნობით შეგობს
აი ამ თუ იმ კანონის კონსტიტუციურობას. კანონის კონკრეტულ ნორმასთან და ნორმის დარგვასთან დაკავშირებით თუ არ იქნა თუ არ მიმართავ იმ საკონსტიტუციო სასამართლოს არ შეუძლია დამოუკიდებლად მოახდინოს რეაგირება ასეთი დარღვევის აღმოჩენის შემთხვევაშიც კი. თქვენი აზრით, რომ არ აჯობებდა საკონსტიტუციო სასამართლოს მიეცა სამგვარი უფლებამოსილება, რომ დამოუკიდებლად აღმოჩენის შემთხვევაში მან მოახდინოს სამგვარი რეაგირება და შესაბამისობაში მოიყვანოს კონკრეტული ფორმა კონსტიტუციით. ესეთი უფლებამოსილება ზოგ სასამართლოს გააჩნია და აღიქვლება, რომ ადგილთვის დამოუკიდებლადაც შეამოწმონ რომის კონსტიტუცია, როგორც წესი ეს ხდება ხოლმე ინდივიდუალური სარჩელის საფუძველზე, სასამართლო არ არის შემოფარგული, ანუ არ იფარგლავს საკუთარ თავს რაღაც აი კონკრეტული დავით და ამ დავიდან შეიძლება გადავიდეს ამ ეს დავარცხო რომელიც ეხება კონკრეტულ საკანონმდებლო ნორმას, შეიძლება გადავიდეს სხვა ნორმებზე და იმჟიოთ მათ კონსტიტუციურობაზეც, რომელიც შეიძლება დაკავშირებული იყოს, ანუ სასამართლო ჩათვალოს დაკავშირებული არის. მიუხედავად იმისა, რომ ეს დავა არ ყოფილა და მოსაჩერეს ეს საკითხი არ დაუსახელებია. ამ შემთხვევაში საკმაოდ დიდი საფრთხე არის იმისა, რომ სასამართლო როგორც მინიმუმ შეცდომას დაუშვებს. ვინაიდან თუ არ არის დავა, შესაბამისად არ არიან ხარეები, რომლებიც შეძლებას მისცემენ სასამართლოს შეამოწმოს კონსტიტუციურობის არგუმენტაცია, მისი ხარდამჭერი და მისი საწინააღმდეგო. საკუთარ თავში ჩაკეტილი სასამართლო, რომელიც თავის შეხედულებიდან გამომდინარე ჩათვლის, რომ ეს ნორმალი არ არის კონსტიტუციური, მეორე შეცდომის ძალიან მაღალი ალბათობით დგას შეცდომის დაშვების წინაშე. გარდა ამისა, ზოგადად ხარცელოს პრინციპი, რომელიც ხშირად აპელირება ხოლმე, ეს არის კანონის კონსტიტუციურობის პრინციპი, რომელიც ისევ და ისევ ის ეს ხოშდება პარლამენტზე. ანუ სადაც საუბარია იმაზე, რომ კანონი თუ მისი არაკონსტიტუციური არ დამტკიცდა, ის კონსტიტუციურია. და გარდა ამისა არის ძალიან მნიშვნელოვანი ფუძემდებლური პრინციპი, თუმცა საკონსტიტუციო სამართლებრივში ის ცოტა რაღაც მაინც შეკოცილი ფორმით ხდება, ეს არის შეჯიბრებების პრინციპი. ანუ ხარეები თუ არ აქვს და ხარეებს უნდა გქონდეთ შესაძლებლობა, რომ იდალონ სასამართლოს წინაშე. და კიდევ ერთი მომენტი არის სასამართლო ამ შემთხვევაში რეალური პრობლემებისაგან და მე მგონი ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არგუმენტი ალბათ ეს უნდა იყოს. სასამართლო თუ ჩვენ ვაძლევთ და როცა ვაძლევთ სასამართლოს ფუნქციას, ამიტომ ხდება სასამართლოს ფოკუსი, ასე ვთქვათ, საკონ საქმიანობის გადატანა არარეალურ პრობლემებზე. სასამართლო არსებობს იმისთვის, რომ გადაჭრას რეალური პრობლემა ადამიანებს ადამიანების წინაშე დგას. გადაჭრას დავა და სხვა შემთხვევაში ეს არის აკადემიური დაწესებულება, რომელიც რაღაცა საკითხებს მსჯელობს და რაღაცა დასკვნამდე მიდის, მაგრამ ის პრობლემა, რომელიც სასამართლო შეიძლება იმსჯელოს, შეიძლება არ იყოს საერთოდ განხილვისაგანი, ანუ რეალურად არავის არ აწუხებს, რეალურად არავის აწუხებს. ну ამის არის კონტრარგუმენტი არის მხოლოდ ის, რომ სასამართლო შეიძლება მარტო ისეთი საკითხები მიიღო, ანუ ისეთი საკითხები განიხილოს, რომელიც დარწმუნებულია, რომ რა სოციალური ანუ სხვაობა არის, ან რომ იცის, რომ ამ შემთხვევაში მასობრივად ხდება დარღვევა ადამიანის უფლებების აი ამ სფეროში და ასე შემდეგ, მაგრამ აქაც ძალიან მარტივი არგუმენტი არის, კონტრარგუმენტი არის, თუ ასე დარღვევა არის მასიური ხასიათის და თუ მართლა პრობლემურია საკითხი, მაშინ ალბათ ბევრი მოსაჩერებელი ეყოლება, რომელიც სასამართლოში ამ საქმეს მოიტანს. სასამართლოს მიერ თვით ინიცირება რაღაც დავების რომ გამართებელია. ჩვენს რეალობაში საკუთარ ამსოსაა ეს ტიპი ფუნქცია და ეს საკმაოდ აქტიურად იყენებს ამ ფუნქციას, გამჩნევთ იმის აყავს თუ არა კონკრეტული მომჩივანი თვითონ, ანუ კონკრეტული განცხადებელი, რომელიც ამბობს, რომ ის უფლებები დაიღვა, უფრო ამისა მას ანუ კანონი არის მოდავს, თუმცა პრაქტიკაში როგორც წესი ან კონკრეტული საქმეებიდან გამომდინარე მოდის ხოლმე ჩვენთან. პრეზიდენტს აქვს უფლებამოსილება თვითმმართველობის მიერ მიღებული აქტები, თუ ეწინააღმდეგება ის საკუთრის უქმნის სახელმწიფო ინტერესებს ამ შემთხვევაში პირველად გააუქმოს ამგვარი აქტებიდან. ეს არის თუ არა ასე ვთქვათ საკონსტიტუციო სასამართლოს კომპეტენციებში შეჭრა და რამდენიმე იმიტომ რომ როდესაც სახელმწიფოში არის საკონსტიტუციო სასამართლო, ჩემი აზრით ამ ყველა საკითხების გადაწყვეტა და ამ საკითხებს უნდა წყვეტდეს საკონსტიტუციო სასამართლო და არა ამ შემთხვევაში პრეზიდენტი. პრეზიდენტის პროცესს ხვაწავს საფუძველს და გააჩნია, მაშინ თეორიულად ხოლმე შეიძლება ისაუბრო სხვადასხვა შტოებს შორის, სხვა თეორიაზე ლაპარაკობ ისევ დავაზე, რამდენად იჭრება აფასმოლოგიკის კურსის ერთი
что титулос ან შეიძლება იგივე მოხდეს სამინისტროებს შორის ასე რომ ეფექტური მოქმედება საჭიროა მაგალითად იქ შეუძლია რომ იგივე საგრეგულოს ფლეოფსება შეწუდოს ან შეაჩეროს ანუ თუ ეს მაგალ საკონცერტ სამართლს მიეცემ ამის უფლება ჩემი არის რაღაც შეიძლება უკვე სახელმწიფოს მიაგზენი უშიშროება საზოგადო საფრთხებას ასე შემდეგ დაშვი ამ 2012 წელი რაღაც უფლება ეს ფუნქცია ხო გასაგებია ამ ეტაპის მექანიზმი ძალიან კარგია რომ დროში კარგია მაშინ რატო შეიძლება შეიძლება არ შეცვლა. ანუ ახალ კონსტიტუციის თანახმად ამგვარ უფლებას აღარ ექნება პრეზიდენტს. ცნობების და ახეთ ორი საკითხი არის რა, ერთი რომელიც კავშირდება პრეზიდენტის უფლებამოსილებას ზოგადად შეაფასოს განსაზღვროს საფრთხეები და შესაძლებლობის მიმოხილვას და მეორე არის რა ფარგლები აქვს ამ უფლებამოსილებას. ამ ფარგლების უფლებამოსილება განსხვავია კონსტიტუციით და კანონით. შესაძლებლობის შემთხვევაში თუ მისი ქმედება კანონის საპირისპირო არის, ან კანონს უპირისპირდება. ამ შემთხვევაში არის მექანიზმი იმისა, რომ დასამართლო სასამართლოს გზით მოხდეს ამ კანონიერ ფარგლებში მოქცევა ამ თუ ქმედებს. ნებისმიერ ადმინისტრაციულ ორგანოსაც და ნებისმიერ სამართლებრივ ინსტიტუტს. ისევე არის საკონცერტო სამართლოს დამემართებითი წყობა, თქვათ კანონი, რომელიც ითვალისწინებს და მათ შორის პირველ რიგში ითვალისწინებს ეს მე კანონ კონსტიტუციას ადამიანის უფლებებს მისი მიზანი არის რაღაცა ზოგადი კეთილდღეობის მიღწევა, რაღაც ზოგადი სიკეთის დაცვა, რომელიც ყველა მოქალაქისთვის არის მნიშვნელოვანი. საუბარი მაგაზე რომ ანუ როდესაც სასამართლო აფასებს კონსტიტუციურ საკითხებს პირველ რიგში აფასებს ამას არის თუ რა მიზანი არის, ანუ რა მიზანს ემსახურებოდა ეს თუ შეზღუდა და მეორე არის რამდენად ეფექტური და რამდენად ყველაზე სწორად ნაკლებად შემზღუდველი გზა გამოიჩია, საშუალება აიჩია მაგ კანდიდატებმა იმისთვის, რომ მოხდეს იმიჯის მიღწევა. ასე რომ როდესაც არის თუ არის დავა ხარებს შორის, როდესაც ეს დავა კონკრეტული არის კონფიციური უფლებამოსილების გადამეტებით ან კონსტიტუციური უფლებების გამოხატვით შეზღუდვით, ამ შემთხვევაში მექანიზმი ყოველთვის მაინც არსებობს. ზოგადად წინ უნდა გავუსვამოთ თუჩილო რაღაცა. სტაბილურობის მქონე რომელი უფროა, აპრიორი კონტროლი თუ აპოსტერიორი? ანუ სამართლებრივ სტაბილურობებს გულისხმობ აპრიორში, როდესაც კანონი განხივურია და ყველა უკვე იცის, რომ ის კონსტიტუციურია, შეიძლება არ მოშდეს ისე, რომ არაკონსტიტუციური გამოდგეს და მე უკვე ამის შევეჩვია, ასე ვთქვა, წყალებში, რა თქმა უნდა. ეს რამდენად, ანუ სტაბილურობა ხო ამაში მნიშვნელოვანია, სამართლებრივი სტაბილურობა რამდენად უფრო ჯობია ერთი მეორე. კონსტიტუციური იმ შემთხვევაში კანონი წოს მოქმედებას ის გარკვეულ სამართლებრივ შედეგებს წარმოქმნის, ხო? ანუ ხდება ჩესტი ამბობის საკითხი არის, საკანონის კონსტიტუციური საკითხი არის, და მეორე ამ სამკანონზე დაყოფა შეიძლება სხვა სამართლებრივი უფლებების წარმოქმნის და შეიძლება. ამ შემთხვევაში მიდგომა სწორედ ამაშიც გომარებს, რომ ხო არ ჯობია, ანუ შეო ყოველ იმ შემთხვევაში ვაფასოთ კონსტიტუციურობას, ანუ მან რაღაცა შედეგები არ გამოიწვია და მე თავი დამანებოთ ამ კანონს, იმიტომ რომ მოიწევს ბევრი რაღაც გადახდა. მე პირადი ჩემი აზრით თუ გაინტერესებს, მე მიმაჩნია, რომ ისევ და ისევ მიმაჩნია, რომ აპრიორი კონტროლი შეცდომის დაშვების დიდი ალბათობას ქმნის ასევე, მაგრამ გარდა მაგისა, მეორეა აპრიორი კონტროლი ხშირად გამოიყენება სწორედ პოლიტიკური პროცესების ორი პროცესებზე კარკული ზეგავლენის მოხდენისას. როდესაც ჩვენ შეგვიყვეთ ბაზრებს პოლიტიკურ მოთამაშეებს და ამეთქვაში როგორც წესი პოლიტიკური მოთამაშეები არიან, ინდივიდუალური სარჩელები საძლი არ აქვს კონკრეტ აპრიორი პატრონზე. საკმე აი ეს პოლიტიკური მოთამაშეები ნორმ ვიყენებენ სასამართლოს იმისთვის, რომ რაღაც საკუთარი ბიზნესები უზრუნველყოფ. საქართველოში ხდება ამ ხრი მხოლოდ საჩვენებელი აქტების შესაბამისობაზე როცაა ლაპარაკი და ამას სწორედ დანიშნული პრაქტიკული კონკრეტული დანიშნულება დანიშნულობა აქვს, რომ ხდეს ისტივალებულების არაბა რომელიც გასწავლის ნაღობა შევა პოსტფაქტუმ მე უკვე შეძლებულია სასამართლო კონსტიტუციური კონტროლი შეძლება საძლებს რომ ეს კონსტიტუცია გახადოს რეალური ეფექტური დოკუმენტი ეფექტური სამართლებრივი დოკუმენტი. გარდა ამ კონსტიტუციის ამ კონტროლის
მექანიზმის გარეშე ეს დოკუმენტია პრაქტიკულად აფარადინე გამოდიარე და მას ძალა არ გააჩნია. ამიტომ საჭირო იყო რომ მოსამართლეებს რომელიღაც ინსტანციაზე ექნება ეს საქმე სამართლებრივად ცენტრალიზებულად მოსამართლეს შეძლო კონდეს რომ ეს დოკუმენტი გამოიყენოს ყოველდღიურობაში. კონკრეტულად რომ ქართულ საგანფილის რეგულატორის დამახასიათებელ თვისებებს ჩავატარო შემდეგ სტადიალური ლექცია. ბატონო კონდეს მიერ ამ შეზღუდვაში მიმოხილული იყო სხვადასხვა სამართლებრივ სფეროში კონსტიტუციის სამართლებრივი დაცვის მოდელები. დიდი მადლობა მინდა მოასწრო ბატონო კონდეს სრული და ამ წრავის აღგვისთვის. დიდი მადლობა თქვენ მოგწერაზე.